iOS 26.3 და 1 უკვე ხელმისაწვდომი არის და დღევანდელ ვიდეოში გაჩვენებთ თუ როგორ უნდა განახლდეთ და რა სიახლეები გვაქვს და ვინ უნდა განახლდეს. პირველ რიგში შევდივართ setting-ებში, General Software Update და ვანახლებთ ბოლო ვერსიაზე. ეს არის სიახლე, რაც გვაქვს, რომ XDR display-სთან უფრო კარგად მუშაობს iPhone-ი. როგორც იცით, ეხლა გამოუშვა ახალი პროდუქტები, როგორც არის MacBook Neo, ახალი MacBook Pro-ები M5 Pro და M5 Max chipset და ასე შემდეგ. ეს არის iOS 26 და 3-ის Geekbench score, ხოლო ეს არის iOS 26.3 და 1-ის Geekbench score. შედარებით გაუარესებული მაჩვენებელი გვაქვს. თუმცა, რაც შეიძლება ვთქვათ პერფორმანსზე, ის არის საკმაოდ კარგი. ძალიან კარგად მუშაობს. App Library-დან home screen-ზე გადმოსვლა უპრობლემოდ ხდება. როგორც ხედავთ, აპლიკაციებიც იხსნება ძალიან სწრაფად, ძალიან ოპტიმალურად და გვაქვს, ასე რომ ვთქვათ, ძალიან კარგი წარმატება. გამოსწორებული არის keyboard-ის ბაგიც, როდესაც ჩვენ ვწერთ keyboard-ზე, წერთ იმას, რაც გვინდა და iPhone-ი აღარ წერს რაღაც უცნაურ სიმბოლოებს და უცნაურ სიტყვებს და შესაბამისად, ბოლოს უნდა ვისაუბროთ უკვე ელემენტზე. ელემენტის გამძლეობა არის ძალიან კარგი 26.3.1-ზე. თქვენ თუნდაც ხედავთ, რამდენად კარგი შედეგები მაქვს, რამოდენიმე დღე არც კი დამიტენია, გადავნით 2 დღე და შესაბამისად მაქვს ძალიან კარგი წარმატება. ყველა განახლდით, ვისაც გაქვთ 26 და 3 დაყენებული თქვენს iPhone-ზე. დროებით!